მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათი, ახალ ამბებს იზი ბურნაძე გააგაცნობთ. Economicuri საბჭოს ხდომა მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გამართულ შეხვედრაზე მიმდინარე წელს დაგეგმილი პროექტები განიხილეს. საბჭოს წევრებმა 2023 წლის ნაერთი ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებლებზე იმშელეს. Აღინიშნა, რომ დაგეგმილ მაჩვენებლებთან შედარებით შემოსულობები 102.2%-ით, საგადასახადო შემოსავლები 101.7%-ით, პრივატიზაცია 124.3%-ით, გადასახდელები 100.3%-ით, კაპიტალური ხარჯები კი 101.2%-ით შესრულდა, ხოლო მშპ-სთან მიმართებით ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტმა 2.5%-ით შეადგინა. Როგორც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა აღნიშნა, უწყება 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 102.5%-ით შეასრულა. ირაკლი ქარსელაძის თქმით, 2023 წლის გეგმებს სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფმა უწყებებმაც გადააჭარბეს. საბჭოს წევრებმა იმშელეს ციტრუსის ექსპორტის საკითხზეც. Აღინიშნა, რომ სეზონზე ქვეყნის გარეთ ამ ეტაპისთვის ექსპორტირებულია 33.800 ტონა 22 მილიონი დოლარის ციტრუსი. დღეის მდგომარეობით მიმდინარეობს მიღება და ხარისხება და ექსპორტირების პროცესი. Субсидиის თანხამ 2.474.000 ლარი შეადგინა. Როგორც საბჭოს ხდომაზე აღინიშნა, პროცესი გაგრძელდება და დამატებით 3-5.000 ტონის გადამუშავება იგეგმება. Ასევე განიხილეს სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის ელექტროენერგიის სუბსიდირების საკითხიც. Აღინიშნა, რომ პროცესი 2024 წელსაც გაგრძელდება. Როგორც ჯანდაცვის მინისტრმა აღნიშნა, მიუხედავად იმისა, რომ 2023 წლის ბოლოს სემეგის გადაწყვეტილებით საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისთვის ელექტროენერგიის ტარიფი შემცირდა, სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის სუბსიდია ძალაში რჩება. მინისტრის თქმით, მიმდინარე წლის განმავლობაში სოციალურად დაუცველ ოჯახებს სარეიტინგო ქულების მიხედვით მოხმარებული ელექტროენერგია 12.5 თეთრამდე დაუფინანსდებათ. აღნიშნული შეღავათით 150.000-მდე ოჯახი ისარგებლებს. Ვირუსების მომატებული შემთხვევების საქართველოში კლინიკებში მიმართვიანობა იზრდება. ამ ეტაპზე ძირითადად ატიპის ვირუსები ცირკულირებს, თუმცა პაციენტები სამედიცინო დაწესებულებებს სხვა ვირუსული ინფექციებითაც აკითხავენ. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ სასწავლო პროცესის განახლების შემდეგ შემთხვევები კიდევ უფრო გაიზრდება, ამიტომ ყველას გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ. სპეციალისტები მოსახლეობას რეკომენდაციების შესრულებას ურჩევენ. Თამარ თათარაშვილი ესაუბრა მედიკოსებს. თამარ, როგორია ვითარება სამედიცინო დაწესებულებებში და რა არჩევები აქვთ ექიმებს? Სამედიცინო დაწესებულებებში მიმართვიანობა არის საკმაოდ გაზრდილი. ქვეყანაში ახლა ცირკულირებს ძირითადად სეზონური გრიპის ვირუსები, იგივე ატიპის ვირუსი, უფრო მეტად კი გავრცელებული არის H1N1 ვირუსი, იგივე ღორის გრიპი, რომელიც ვლინდება რისკ ჯგუფებში. ძირითადად ამ ვირუსით ავადდებიან მცირეწლოვანი ბავშვები. სიმპტომები კი ამ ვირუსისთვის დამახასიათებელი არის შემდეგნაირი: ძლიერი თავის ტკივილი, სახსრების ტკივილი, ასევე მაღალი ტემპერატურა, და ეს გამოხატული სიმპტომები მცირეწლოვნებში ძირითადად გრძელდება 10 დღის განმავლობაში. სპეციალისტები ამბობენ, რომ ეს ვირუსები, რომელიც ახლა არის ქვეყანაში გავრცელებული, საგანგაშო არ არის. ეს ხდება არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, და მიმართვიანობის მიუხედავად სპეციალისტები აცხადებენ, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს. ბავშვთა მიმართვიანობა გაზრდილია, ისევე როგორც ყველა სეზონზე, ყოველ წელს ამ დროისთვის არის გაზრდილი. ჩვეულებრივად ცირკულირებს იგივე ტიპის გრიპის ვირუსები, რაც ცირკულირებდა აქამდე. განსაკუთრებული რაღაც შემთხვევებთან არ გვაქვს საქმე. რა თქმა უნდა, სოციალიზაციის აქტიური სოციალური აქტივობის გამო, როგორც იქნება ბაღები, სკოლები და ასე შემდეგ, შეიძლება შემთხვევათა რაოდენობამ მოიმატოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რაიმე კატასტროფასთან გვაქვს საქმე. იგივე გავრცელება არის ევროპის კონტინენტზე. მთავარია, რომ დავიცავთ ჰიგიენური ნორმების დაცვა აგვარიდებს ჰოსპიტალური სექტორის დატვირთვას, და ჰოსპიტალური სექტორში უნდა მოთავსდეს ისეთი პაციენტები, რომელსაც მკაცრად განსაზღვრული ჰოსპიტალიზაციის კრიტერიუმები ექნებათ. მოვიხსენებათ, ზამთრის პერიოდია და ახლახლავთ წავე რესპირატორული ვირუსული ინფექციების სეზონი. ამჟამად ცირკულირებს სხვადასხვა ვირუსი, მათ შორის არის გრიპი, რესპირატორული სინციტიალური ვირუსი, კორონავირუსები და ასე შემდეგ. ყველაზე მძიმე რესპირატორული ვირუსული ინფექციებიდან გახლავთ გრიპი. მომართვიალობა არის მომატებული, მაგრამ არა დრამატულად. ეს არის ჩვეულებრივი სეზონური მდგომარეობა, როგორც სხვა წლებშიც, ასევე ამ პერიოდში ყოველთვის იზრდება წავე რესპირატორული ვირუსული ინფექციების რაოდენობა, და შესაბამისად ეხლაც მომატებულია.
Medicosabi picroben rom sa sau da sa amzrdelo procesis ganahnebis shemdgom shesadzula sezonuri gripis shemtkhoebma kveqanashi moimatos tumsa medicosabi atskhadeben imasats rom gamosavali ak am shemtkhoebishi aris vaktsinatsia da droouli atsra bavshebis da gansakutrebit risk grupebis. Madloba kurieris pirdapir etershi Tamar Tatarashvili saubrobda. Oamindobam probleme bishekna gzebze gumis achere ciatura Zestaponis gzaze misabmeliani da nakhvrad misabmeliani avtotransportis mozraoba aghdga tumtsa am dromde akrzalulia misabmeliani da nakhvrad misabmeliani avtotransportis mozraoba nakeralas ughelda khelze. Rogorc avtomobilo gzebis departamentshi atskhadeben gzis danarchen monakvetebze mozraoba tavisuphalia. Avtotransportis mozraoba akrzalulia Paravnis ughelda khelzats da kidev erti monakveti sadats mskavsi tipis avtomobilebistvis mozraoba ar aris dashobuli Khashuri Atsquris monakvetia. Sakartvelos amidis gauaresoba seilian mkvetrad daiწavs temperatura. Sinoptikosები ძლიერ თოვას, ხამით კი -3-5 გრადუს ყინვას ვარაუდობენ. დღეიდან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი, ზღვაზე შესაძლებელია 60-ბალიანი შტორმული ღელვა. 14-15 იანვარს კი ღამის საათებში ყინვა გაძლიერდება, თოვლია მოსალოდნელი თბილისშიც. Ამაღამ დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში მოთოვს. Იქროლებს დღისით აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამის სიჩქარით და დროგამოშვებით დღის ბოლოს გაძლიერდება 17-22 მეტრ წამამდე. Ტემპერატურა დაბლობში გვექნება 0-5 გრადუსის სითბო. Მთაში გვექნება 2-7 გრადუსი ყინვა, ხოლო მაღალმთაში გვექნება 5-10 გრადუსი ყინვა. Თბილისს რაც შეეხება, მოსახლეობას გავახარებთ, რომ ველოდებით თოვს. Როგორც დღე, ღამით, ისე დღე. Საჰაერო დარტყმები ჰუსიტების წინააღმდეგ გაერო შეშფოთებულია. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სპიკერი აცხადებს, რომ წითელ ზღვაში საერთაშორისო გემების წინააღმდეგ თავდასხმები მიუღებელია, რადგან ეს საფრთხეს უქმნის მსოფლიო უსაფრთხოებას. ეკონომიკურ და ჰუმანიტარულ სიტუაციაზე კი უარყოფით გავლენას ახდენს. Გაეროში სპეციალური სხდომაც გაიმართა. ვანო გავაშელი მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. ვანო, რა განცხადებები გაკეთდა სხდომაზე? Problemele cu sistemul de transgresie bolo perioadă activă urat cunoaște. Dar după bebi perioada de așteptare bine, tău dașmeps comercial să ertașori să gemebze. Tum să bolo ramdeni medrizcan malo băși. Eșe tău bebi bevradu pro intensiuri găhte destore damanșecna. Situația romel tău ucile doar să ceroi da reagire băs. Cum năhed samhedro componenti rodesat. Ptosan Irake tău bebi tamericule samhedro tweet mrinave bide da samhedro geme bide da ibomba cu sistemul poziție bine. Dar amisa găhte urda politicuri procesit. Am ერთ-ერთი ინსტრუმენტია სწორედ გაეროს ხდომა, წითელი ზღვის საზღვაო უსაფრთხოების შესახებ. Ყველა მხარებისთვისაც მნიშვნელოვანია ამ სტრატეგიული მარშრუტით გადაადგილება და რეგიონის უსაფრთხოება თანხვდება რეგიონში სიტუაციის დეესკალაციის აუცილებლობაზე. Generalurma მდივანმა მოუწოდა ყველა ჩართულ მხარეს არ მოხდეს სიტუაციის კიდევ უფრო ესკალაცია წითელ ზღვასა და ფართო რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის ინტერესებიდან გამომდინარე. Მხარეებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი, რომ შეამცირონ დაძაბულობა და გამოიჩინონ თავშეკავება. Ჩვენ ვხედავთ ძალადობის ციკლს, რომელიც რეგიონში საფრთხეს ქმნის პოლიტიკურ, ეკონომიკურ და ჰუმანიტარული მიმართულებებით. Ამ პროცესებმა შესაძლოა მნიშვნელოვნად შეცვალოს ჰუმანიტარული მდგომარეობა პირველ რიგში იემენში. Აქ ამ მხრივ ვითარება ბოლო დროს გაუმჯობესებული იყო, თუმცა კონფლიქტის გაგრძელების შემთხვევაში ადგილობრივ ხალხს მის შედეგებთან მოუწევს შეჯახება. Ჩვენ ასევე ვადასტურებთ რეგიონში საზღვაო ნავიგაციისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფის მნიშვნელობას, როგორც ეს ხაზგასმულია ამ საბჭოს რეზოლუციაში. Ასევე ჰუსიტებს მოუწოდებთ დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ 19 ნოემბერს დაკავებული ტყვეები. Let me be clear. Neba momentit mkapiot ganvatskhado rom husitebis tavdasxmebi tsitel zghuashi gemebze unda shetsqdes. Chven es natlad vutkharit husitebs da movuzodebt mat deeskalatsiisken. Gaertianebuli samepo mzadaris gaagrdzelos mushaoba saertashoriso sazogadoebastan da am sapchostan. Saertashoriso saptxis tsinaagmdeg sabrzololat. Yesterday's strike. Pushindeli gapitsva iqo amerikuli demokratizmis datsvis gamovlineba globaluri saptxebis tsinaagmdeg. Am saptxeshi autsileblad unda aghinishnos რალის როლი. Სწორედ იდანის მხარდაჭერით ჰუსიტები მიზანმიმართულად უტევენ კომერციულ გემებს წითელ ზღვასა და ადენის ყურეში. Ჰუსიტების დაჯგუფებების ბოლო პერიოდის გააქტიურება ისრაელი ჰამასის ომის ფონზე დაიწყო. ეს არის დაჯგუფებები, რომლებიც აღიარებულნი არიან, რომ მხარდაჭერილნი არიან ირანის მიერ, ისევე როგორც ჰამასი და ჰეზბოლა. მათ მიზანს ახლა წარმოადგენს, რომ კრიზისი წითელ ზღვაზე სტრატეგიული გასასვლელის დაბლოკვის გზით შექმნან და სწორედ ამიტომ ახორციელებენ თავდასხმებს კომერციულ გემებზე.
Madlova kurieris pirdapir eterši Vanu Gavasheli saubrobda. Americii șertebuma ștatebma husitebis sinagdeg dametebiti saharo irishebi ganahorciola informația ștatebis centraluri sarduloba avțelebs. Kanmert avendom dartmebis mizans husitebis saradaro sistemebis ganadgurebats armodgenda radgan mat citel zvashi modzrav komerciul gemebze ștatebis ganahorcieleba vegar șezlon. Saprotesto acția იყო იემენში 10.000-ობით დემონსტრანტი რამდენიმე ქალაქში შეიკრიბა და თავდასხმები გააპროტესტა. Აქციის მონაწილეობა იემენისა და პალესტინის დროშები გაშალეს და ჰოდეიდაში, ტაისსა და ადენში ამ ფორმით მათ პალესტინელებს მხარდაჭერა გამოუცხადეს. Ჩვენ კატეგორიულად ვგმობთ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრიტანეთის თავდასხმებს ჰოდეიდასა და იემენის სხვა ქალაქებში. Გვინდა ვუთხრათ მათ, რომ იემენის სუვერენიტეტი დაცულია. Ჩვენ არ დავთმობთ მხარდაჭერას პალესტინელებისთვის, მაშინაც კი თუ მეტ ტანჯვას მოგვიდას. ამერიკის და ბრიტანეთის დარტყმები დიდ გავლენას მოახდენს იემენელთა ცხოვრებაზე და ჰუმანიტარული მარაგების ხელმისაწვდომობაზე. იემენში შემოსული პროდუქციის ფასები სავარაუდოდ მკვეთრად გაიზრდება. გადაზიდვის საფასურის გაზრდის გამო რთული იქნება იემენისთვის საერთაშორისო ორგანიზაციებისგან დახმარების მიღება. Omis 689 დღეა უკრაინაში ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე საჰაერო განგაში გამოცხადდა. დილიდან რამდენიმე ოლქში აფეთქებების ხმა ისმის. Უკრაინის საჰაერო ძალების ინფორმაციით რუსების სარაკეტო შეტევები ამ დრომდე გრძელდება და საჰაერო თავდაცვა მთელი ქვეყნის მასშტაბით მუშაობს. დაშავებულებისა და მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ ვრცელდება. Orașul დაღუპული 567 დაშავებული და 28 დაკარგული. Ასეთია 1 იანვარში იაპონიაში მომხდარი მიწისძვრის შედეგები. Ქვეყანაში მიწისძვრების სერიამ სახლები დაანგრია, დაზიანებულია და ჩაკეტილია გზები. Ყველაზე მეტად ქალაქი სუზუ სიტი დაზარალდა. Მეწყერმა და თოვლმა ქალაქში გადაადგილება შეზღუდა. Დაბრუნდეთ საქართველოში. Დაცული ტერიტორიების სააგენტოს რეინჯერებმა ინგლისური ენის სასწავლო კურსი გაიარეს, კურს დამთავრებულებს კი სერტიფიკატები გადაეცათ. Დაცული ტერიტორიების სააგენტოში განმარტავენ, რომ თანამშრომელთა პროფესიული განვითარება, მათი კვალიფიკაციის ამაღლება და სამუშაო პირობების გაუმჯობესება ერთ-ერთი პრიორიტეტია, ამ მიზნით კი სააგენტო აღნიშნული მიმართულებით არაერთ ღონისძიებას ახორციელებს. Ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლების გადამზადება, მათი კვალიფიკაციის ამაღლება, მათ შორის ენობრივი ბარიერის დაძლევა, მით უმეტეს როცა ჩვენ ტურისტების 58% არის უცხოელი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ მივაწოდოთ სრულფასოვანი ინფორმაცია დაცული ტერიტორიების შესახებ, ბიომრავალფეროვნების შესახებ და იმ სერვისებზე, რომელსაც დაცული ტერიტორიის სააგენტო თავაზობს მომხმარებელს. Ეს, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ტურისტების და ზოგადად ეკოტურიზმის განვითარებას ქვეყანაში. BP საქართველოში 2018 წლიდან ოპერირებს და მას შემდეგ საქართველოს მთავრობასთან ერთად მსოფლიო დონის ენერგო ინფრასტრუქტურის შექმნა მოახერხა. ვამაყობთ, რომ ამის გარდა ჩვენ განვახორციელეთ დიდი რაოდენობის სოციალურ-ეკონომიკური პროგრამები. ჩვენ, როგორც ამ ქვეყანაში დამკვიდრებული პასუხისმგებელი კორპორატიული მოქალაქეები, გსურს ჩვენი წვლილი შევიდანოთ ქვეყნის სოციალურ ცხოვრებაში. Ჩვენი თანამშრომლობა დაცული ტერიტორიების სააგენტოს თან ერთ-ერთი ასეთი პროექტია. Მოხარული ვარ, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში 3 პროექტი განვახორციელეთ ერთობლივად და მეოთხეს ჩაეყარა საფუძველი. ვიმედოვნებ, რომ ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. Მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვარ. ამ ღონისძიებამ 3 უმნიშვნელოვანესი და უძლიერესი ორგანიზაცია გააერთიანა: ბრიტანეთის საბჭო, BP და დაცული ტერიტორიების სააგენტო. ბრიტანეთის მთავრობა აქტიური მხარდამჭერია კლიმატის ცვლილების მიმართულებით საქართველოსი. ეს არის სულ სხვა მიმართება ბრიტანეთის საქართველოში ჩართულობის. Სურს ყველა იმ რეინჯერის და კოლეგის მიმართ ჩემი პატივისცემა გამოხატო, ვინც სურვილი გამოხატა გაიუმჯობესოს თავისი ცოდნა ინგლისურ ენაში. Მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საახალწლო ღონისძიებებს დღეს ჩოხატაური და ლანჩხუთი უმასპინძლებს. ჩოხატაურში სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს, ეწყობა საბავშვო ბაზრობა. საბავშვო სივრცეები, პატარები შეხვდებიან თოვლის ბაბუას. Ახალი წლის დღეები მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით უკვე ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტში ჩატარდა. Დღეს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტი მასპინძლობს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით დაგეგმილ ღონისძიებას. ჩოხატაურში მთავარ ნაძვის ხესთან 14 საათიდან გაიმართება სხვადასხვა კულტურული და შემეცნებითი აქტივობები და თქვენს წინაშე წარსდგებიან როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ასევე ქართული ესტრადის სხვადასხვა წარმომადგენლები.
საქველმოქმედო ვახშამი ონკოლოგიურად დაავადებული ბავშვების დასახმარებლად ღონისძიება რია თებურიას ხელოვნების ფონდისა და საცხენოსნო კლუბის ერთობლივი ინიციატივით გაიმართა, რომელსაც სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. აუქციონზე გამოტანილი იყო მხატვრების ნამუშევრები, რომლებიც ცხენის თემატიკაზეა შესრულებული. შემოსული თანხა ონკოლოგიურად დაავადებულ ბავშვებს მოხმარდებათ. Შევაგროვეთ 10 ხატვარი ქართველი ხელოვანი ჩვენი ონლაინ პლატფორმიდან, ვინც განახორციელა ცხენის თემატიკით შესრულებული ნამუშევრები. Ეს ნამუშევრები ჩვენ გავფინეთ ერთად საქველმოქმედო აუქციონზე. Შევაგროვეთ თანხები იმისთვის, რომ მოგვეხმარა ესეთ ფონდს სიცილთა თერაპია, რომელიც ეხმარება ონკოლოგიურ დაავადებულ ბავშვებს, ასევე უხანგრძლივებს სიცოცხლეს. რია თებურიას ფონდის დახმარებით ჩვენი საქველმოქმედო ფონდის ექიმი ჯამბაზები შეძლებენ, რომ გააგრძელონ მუშაობა იაშვილის და ციციშვილის კლინიკაში ონკოლოგიურ და პალიატიურ პაციენტ ბავშვებთან, დაეხმარონ მათ ფსიქოემოციური მდგომარეობის გაუმჯობესებაში. დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს ესწრებოდნენ აი ამ არტ აუქციონს, პირადადაც დაინტერესდებიან ჩვენი ფონდის დახმარებით. ევროვიზია 2024-ზე საქართველოს ნუცა ბუზალაძე წარადგენს. ქართულ მომღერალს 36 კონკურენტი ეყოლება. მუსიკით გაერთიანებული ასეთი იქნება რიგით 62 ევროვიზიის სლოგანი. მუსიკალური კონკურსი 7-9 და 11 მაის შვედეთის ქალაქ მალმოში გაიმართება. Kurieri pirdapir eterši 3 საათზე დაბრუნდება დროებით.